dat kan. Ja. Maar dat staat nee, dat zijn ruimtes binnen. Ეკოთის უღელტ ხილის ხევიობის სასმანაგვაძე უკვე დაწყებულია წინასწარი სამუშაოები. კომპანიამ დაიწყო სამობილიზაციო სამუშაოები და ჩვენ ახლა ვიმყოფებით მის ძირითად ბანაკზე, სადაც იქნება განთავსებული როგორც ტექნიკის საწყობი, ასევე მუშების განსათავსებელი ადგილი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ უკვე კომპანიის მიერ არის დაწყებული სხვადასხვა ტიპის საწყისი სამობილიზაციო სამუშაოები, მათ შორის წინასწარი სამუშაოები სხვადასხვა მონაკვეთზე. არის ასევე გეგმები ადგილობრივ მოსახლეობას ის დასახმებასთან დაკავშირებიდან აწილობრივად უკვე გარკვეული რაოდენობის მოსახლეობა უკვე არის დასახმებული ამ პროექტში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, როგორც იცით, არის 12 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელზეც საკმაოდ დიდი რაოდენობის ხიდები და გვირაბები არის განთავსებული და მთლიანობაში რიკოცის მონაკვეთი არის ის პროექტი ჩვენი საერთაშორისო აღმოსავლეთ-დასავლეთის მაგისტრალის, რომელიც უზრუნველყოფს ყველაზე სწრაფ გადაადგილებას. This project, the contract was signed in November 2018. So far, we have mobilized like 772 Chinese employees already, and 100 construction machineries has arrived at site. More machines are in the sea transportation. Nowadays, we have started working in some tunnels and clearing on the bridges, and we are also constructing like two or three sub camp, and we realized the importance of this project for this country, and we are honored to have this chance to work here. We hope we can make the country satisfied.